Ცნობილია ზუგდიდში დაგეგმილი აქციის თარიღიც ქართული ეცნება დემონსტრაციას 9 სექტემბერს გეგმავს. კოალიციის ზუგდიდის შტაბის ხელმძღვანელმა გამგეობაში შესაბამისი განაცხადი დღეს დილით დატოვა. Განცხადებაში წერია, რომ ქართული ეცნება აქციისთვის ქალაქის ცენტრალური მოედნის გამოყოფას ითხოვს. Კანონის მიხედვით მუნიციპალიტეტმა კოალიციას პასუხი 3 სამუშაო დღის ვადაში უნდა გასცეს, თუმცა მანამდე გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომელი მეცხრე არხთან სატელეფონო საუბრისას ამბობს, რომ სექტემბრის პირველ ნახევარში მთავარ მოედანზე ღონისძიებები დაგეგმილი არ არის. Ჩვენი არჩევანი შეჩერდა ამ მოედანზე, იმ მოსაზრებიდან გამომდინარე, რომ ის გახლავთ ცენტრალური მოედანი, ყველაზე დიდი ტერიტორია ამ შემთხვევაში ამ მოედანზე არის სწორედ განთავსებული და იმ რაოდენობის მხარდამჭერების მოსვლა და შეკრება სწორედ ამ მოედანზეა შესაძლებელი. ჩვენ მაინც ვიმედოვნებთ, რომ ხელისუფლება მიიღებს გადაწყვეტილებას და დაგვთავს ნებას ჩავატაროთ ღონისძიება სწორედ აქ ჩვენ მიერ ვითითებულ ადგილას, ვიად გამსახურდია სახელობის თავარ მოედანზე.